Ислами თანამშრომლობის ორგანიზაციაში სიტყვით გამოსვლისას თურქეთის პრეზიდენტმა რეჯეპ ტაიპ ერდოღანმა ისრაელი გააკრიტიკა და ძმებს და დებს ისლამური ერთიანობისკენ მოუწოდა, რათა ერთად ებრძოლონ ისლამური სახელმწიფოების წინააღმდეგ მიმართულ კონსპირაციებს. ისრაელი დღითი დღე ამძიმებს მდგომარეობას იერუსალიმსა და პალესტინაში, ის არ აღიარებს სამართალს, კანონს, ადამიანის უფლებებს და აღრმავებს კრიზის რეგიონში. ჩვენ არასდროს შევწყვეტ პალესტინელების უფლებების დაცვას და სოლიდარობას გამოვხატავთ ყველა დაჩაგრულისადმი. ჩვენ ვხედავთ, როგორ შეუწყალებლად კლავს ისრაელი უდანაშაულო გოგონებს, მამებს, დებს, მოხუცებს, ბავშვებს, ახალგაზრდებს. მეტიც, დასავლეთის ქვეყნები და სამწუხაროდ ზოგიერთი არაბული სახელმწიფო ისრაელის ამ სისასტიკეს მხარს უჭერს, განაცხადა ერდოღანმა. შეგახსენებთ, თურქეთის პრეზიდენტი და ისრაელის პრემიერი ბენიამინ ნეთანიაჰუ ხშირად აკრიტიკებენ ერთმანეთს შემდეგი სიტყვებით: ტერორისტი, მკვლელი. მდგომარეობა განსაკუთრებით მას შემდეგ დაიძაბა, რაც 2010 წელს ღაზას სექტორთან ისრაელის საზღვაო ძალებთან შეტაკებისას 10 თურქი აქტივისტი დაიღუპა.